Rusulik anonis ganhilua biuros xdomazek amatisa da dabiris birabis ponzet arimarta opozitsionerma deputatebma dghevandel xdomazek idevertxel ganmartes ratomaris otsnebis mier dainitsirebuli kanon proekti rusuli matitkmit evropuli kveqnebi gamjuralobis shesakheb miqebuli kanonebit saptxed rusets asakheleben kartuli otsnebis rusuli kanonik imtrad dasavlets atsxadebs me khelt maqs damasrulebine me khelt maqs damasrulebine da shemde qvelam adamianis uklebata evropuli sasamartlos gadaqvetileba zustad im kanon თან დაკავშირებით, ზუსტად ასეთ კანონთან დაკავშირებით, რომელიც იყო მიღებული რუსეთში, რომელთან დაკავშირებითაც ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ მიიღო ვერდიქტი და თქვა, რომ ეს კანონი არის ევროპული ღირებულებების საწინააღმდეგო და ეს არის რუსული. ასევე მაქვს ხელთ ლუქსემბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელმაც ზუსტად ასეთი კანონი, ორბანის კანონი გააუქმა. აქ წერია ტყუილი. ეს არ არის კანონი, რომელიც საქართველოს ინტერესებს შეესაბამება. კიდევ ერთხელ, ბიურომაც კი, რომ დაარეგისტრიროს ეს კანონი, ბატონო გია, ყვილებზე დაფუძნებით. ეს არის ამ ქვეყნის კონსტიტუციის და ევროპული მომავლის ღალატი. ერთი წუთი ძალიან გთხოვთ რა. დეზინფორმაციით დაკავებული ხართ თქვენ და ამიტომ გაგაჩუმათ Facebook-მა, ზუსტად ევროპულ კონვენციაზე დაყრდნობით. დაგაწერათ, დაგაწერათ, ტყუილი, ტყუილი, დაგაწერათ, კი, ევროპულ კონვენციაზე დაყრდნობით. საფრანგეთის კანონი, რომელიც ახლა იხილება, იქ საუბარია ეროვნული უსაფრთხოების ინტერესებისთვის საფრთხეზე, მათ შორის რუსული გავლენების, რომელიც ძალიან კარგად საგამოძიებო კომისიამ დაზვერვის შეასწორა და მათ შორის თუ შეიძლება გთხოვთ და მოგიწოდებთ, რომ თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე აღარ უყავს, მაგრამ ვინმე იქნება, აგერ არის ნიკა სამხარაძე, სადაც განიხილებოდა მათ შორის ეს კომიტეტი, როდესაც არ ვიცი ახლა თქვენ შეგეშალათ, ჩემი შეცდომა არ იყო, მაგრამ კიდევ ერთხელ გიხსნით, როდესაც საუბარია, რომ ჩვენი დასავლელი პარტნიორები, ნატო და ევროკავშირი კიდევ ერთხელ გეუბნებიან, რომ ამ კანონის მიღებით ევროკავშირში გაწევრიანების მომავალი დამთავრებულია, რატომ გეშინიათ იმის, რომ თავდაცვის კომიტეტმა თუ უსაფრთხოების პრიზმით უყურებთ ამ კანონს? ადამიანის უფლების დაცვის კომიტეტი თქვენ საუბრობთ კანონზე, რომელსაც სრულიად სამართლიანად საქართველოს ასიათასობით მოქალაქემ დაარქვა რუსული კანონი. ამის ვინც ერთი წუთი. დეკა შეგაწყვეტინე. ერთი წამი, არა, ერთი წამი. გაშემაწყვეტინე. შეგაწყვეტინებ, თიბო. ორი პროექტია ინიცირებული ალტერნატივა. მე ასე სხვა სახელი დაარქვა თქვენს. ორი ალტერნატიული პროექტია ინიცირებული. ერთი წამით, ნინო, თქვენ აქ ყველას უვიცი გვიწოდეთ და მე მგონი მე მაშინაც მოთმინებად მოგი. ერთი წამით, ვისი სახელიც იხართ თქვენი მაღაზია გაარკვიეთ, ერთი წამით, თუ შეიძლება. დავასრულებ ჩემს სიტყვა. ერთი წამით რა. ვის რისი უფლება აქვს მაგას საქართველოს მოქალაქეები განსაზღვრავენ და არა თქვენ? ერთი კანონი. ანალოგიური კანონი მიიღო ყირგიზეთმა. გავიგე. რატომ უფლება რომ რუსეთის სატელიტის სახელმწიფოები ბაძავენ პუტინს ამ კანონის მიხედვით? და ვამთავრებ. გავცემთ ყველაფერს. ბატონო თენგული, მომისმილეთ, ვამთავრებ. ეხლა და ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან. გისმენთ. და მოდით გავაკეთებ პროგნოზს. გავაკეთებ პროგნოზს და მე ამას ამოვჭრი და დაგცინებთ თქვენ. აი დაგცინებთ, იმიტომ რომ არ ეხლა დაგცინე. არა, აი იმიტომ დაგცინებთ. ღირსი არის, ღირსი არის. დაცინვა. დაცინვა. აი მას გეუბნებით. დაცინვა თუ დაგვეკუთრებით ეხლა ამ კანონს. გინდათ პროგნოზი? თქვენ ამ კანონს ვერ მიიღებთ. აი თქვენ ამ კანონს მიიღებთ. ზუსტად იგივე დაგემართებათ, რაც მოგივიდათ. გასაგებია ამ პერიოდში. კარბონატო ძალიან გთხოვთ. დაიმახსოვრეთ. მე გავიმეორებ. დაიმახსოვრეთ ეს სიტყვები. მე ამ კანონს თქვენ ვერ გაიტანთ. გავიგეთ ხო? სადავო კანონ პროექტის ავტორები დღეს ისევ ამტკიცებდნენ, რომ რუსული კანონი რუსული არ არის. ოპოზიციონერ კოლეგებს სიტყვით გამოსვლას ხშირად აწყვეტინებდნენ უმრავლესობის წევრები: ნინო წილოსანი, ეკასეფაშვილი და ირაკლი ქადაგიშვილი. ივანიშვილის პარტიის წევრები ამბობდნენ, რომ რუსული კანონის მიზანი მხოლოდ არასამთავრობო და მედია ორგანიზაციების გამჭვირვალობა. ეს კანონი არავის წინააღმდეგ არ არის, ბატონო იაკო, არავის არ ებრძვის. ეს კანონი არის ერთადერთი რამე საზოგადოებისათვის გამჭვირვალობის შესაქმნელად. არც ერთი წინადადება არ არის ამ კანონში ვიღაცისთვის, რომ დააპერიოდოს, ვიღაცა საქმიანობა აუგზავნოს,
ვიღაცას რომ რაიმე შეუზღუდოს ხოლმე გამჭვირვალობა. Ამ გამჭვირვალობის წინააღმდეგი არიან ეს ქალბატონები და ბატონები, იმიტომ რომ რაღაცის ეშინიათ, რისი ეშინიათ, გამჭვირვალე რო გახდება, მაშინ დაინახოთ ბატონო იაგო თქვენს. კოლეგებო, ძალიან ნათელია, როგორი წარმოდგენა აქვს საკუთარ ამორჩეველზე ანანაცვლიშვილს, მის კოლეგებს ოპოზიციიდან, სატელევიზიო პარტიებს და არასამთავრობო ორგანიზაციებს, როდესაც უტიფრად ატყუებენ და ამ კანონის პროექტის პრინციპებს არეუბნებიან, რომ ევროპაშიც მოქმედებს. ბატონო იაგო, ძალიან ცდებით, ამერიკაში კი არა, გერმანიაშიც მოქმედებს და საერთაშორისო გამჭვირვალობა იქ ლობისტად არის დარეგისტრირებული. მოქმედებს ავსტრიაში, სადაც ასოციაციას თუ რაღაცა პატარა დაჯგუფება ადამიანებსაც ვალდებულება აქვთ, რომ ლობისტებათ, ანუ სხვა ძალის გავლენის და ინტერესების გამტარებლებათ, ანუ დარეგისტრირდნენ. Da, საკუთარ ამომრჩეველს ეცით პასუხი. საკუთარ ამომრჩეველს ეცით პასუხი. Რუსული კანონი უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელ ორგანიზაციად ისეთი არასამეწარმეო იურიდიული პირების რეგისტრაციას ითვალისწინებს, რომლებიც შემოსავლის 20%-ზე მეტს უცხოეთიდან იღებენ. ასეთი ორგანიზაცია ვალდებული იქნება უცხოეთის გავლენის გამტარად ბაზაში დარეგისტრირდეს და ყოველწლიურად საფინანსო დეკლარაციაში ავსოს. რეგისტრაციისთვის თავის არიდება ან დეკლარაციის შეუსებლობა ქართული ოცნების რუსული კანონის თანახმად 25,000 ლარით დაჯარიმებას გამოიწვევს. We'll be right back.